მასშტაბური სპეცოპერაცია და 25 დაკავებული ქართველი, რომლებიც იარაღს აფხაზებზე ყიდნენ. სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციამ იარაღის უკანონო შეძენა გასაღების ფაქტზე ეჭვმიტანილთა ჯგუფი აიყვანა. დაკავებული ჯგუფის ხელმძღვანელი ნესტან წულაიაცმან აღიარა, რომ ზუგდიდში ნაყიდი იარაღი სარეალიზაციოდ აფხაზეთში გადაჰქონდა. რა სქემით მოქმედებდნენ ეჭვმიტანილები და იცოდნენ თუ არა დაკავებულებმა წულაიას დანაშაულებრივი საქმიანობის შესახებ, ლაშა მიქაძეგი ამბობთ. ვაფორმებდი იარაღს სხვადასხვა პირებზე. ნესტან წულაიამ დანაშაული უკვე აღიარა. აფხაზეთიდან დევნილი ქალბატონი ზუგდიდში დიდი რაოდენობით იარაღს ყიდულობდა, შემდეგ კი ისევ აფხაზეთში ყიდდა. როგორ ხდებოდა რუსების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მაკაროვის და ტეტეს ტიპის ცეცხლსასროლი იარაღები? სამართალდამცავებმა კარგად მოფიქრებული სქემა გაშიფრეს. გაირკვა, რომ ნესტან წულაია ზუგდიდში მცხოვრებ ახლობლებს 50-50 ლარს თავაზობდა. სანაცვლოდ კი მაღაზიაში იარაღის ყიდვას და მათზე გადაფორმებას თხოვდა. შემდეგ კი შეიარაღება წულაიას ენგურის ხიდის გავლით ფარულად აფხაზეთში გადაქონდა. საჩუქრის სახით 30-50 ლარი, რა ვიცი, ვაძლევთ. გაფორმებული იყო, ნებართვა აღებული ყველაფერი, ხო და გადამქონდა იქით, გაღმა, აფხაზეთში. წულაიასთან ერთად დაკავებულია კიდევ 24 პიროვნება, მათ შორის ზაურჩომახია, რომელიც ზუგდიდში იარაღის მაღაზიის მფლობელია. ეჭვმიტანილების ნაწილმა დანაშაული აღიარა, ნაწილი კი ამბობს, რომ მათ ნესტან წულაიას უკანონო საქმიანობის შესახებ არაფერი იცოდნენ. მოვიდა ნესტანი ჩემს სახლში. ზევია საბუთები მჭირდა ბავშვენი და თქვენცო. საბუთი ხელმოწერა მინდაო და წამოღებიო და წავღები. საბუთებზე მომაწერინა ხელი, მერე მაღაზიაში შემიყვანა. საბუთების გაფორმებაში თვითონ დამეხმარა, მივედით მაღაზიაში, ავიღე იარაღი, გავიფორმე და გადავიცი მას. ეჭვმიტანილებს ცეცხლსასროლი იარაღების მართლწინააღმდეგოდ შეძენა და გასაღება ბრალდებათ. სასამართლო პროცესი ზუგდიდში დღეს გაიმართა. მოსამართლის გადაწყვეტილებით 23 დაკავებულს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეეფარდა, ორი მათგანი კი გირაოსანაცვლოდ გათავისუფლდა. სახელმწიფოს მიერ აქვს ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს ლიცენზია, მასზე გაცემულია ლიცენზია, რომ მან ოფიციალურად გასაღოს ცეცხლსასროლი იარაღები და ეხლა მოქალაქე თუ თვითონ რასაც შეიძლება ეს ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის პრეროგატივაში არ შემოდის. საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. მარცხენა სანაპიროს ქუჩაზე იარაღის მაღაზია დალოქულია. არ არის გამორიცხული დამნაშავეთა წრე კიდევ გაიზარდოს. სამართალდამცავების ინფორმაციით წულაიამ იარაღის აფიორა 2009 წლის მაისიდან დაიწყო. უკანონოდ ყიდულობდა ცეცხლსასროლ იარაღს მათი შემდგომში რეალიზაციის მიზნით რუსების მიერ კონტროლირებად აფხაზეთის ტერიტორიაზე. დაკავებულებმა თანდათან დანაშაული აღიარეს. სიცხლის სამართლის საქმე რამდენიმე მუხლით აღიძრა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ნესტან წულაიას და ზაურჩომახიას 12 წლამდე პატიმრობა. სხვა დაკავებულებს კი 8 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრა.